Salvatonebo da, vatonebo ახლა შოუში სტუმრის დრო აქვთ მივესალმო. Ჩვენი სტუმარია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, საქართველოს ცურვის ეროვნულ სახეობათა ფედერაციის პრეზიდენტი ჰენრი კუპრაშვილი. Mă გესალმებით ბატონო ჰენრი, და რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის. Ეს რეგალიები ახლა სრულად ვერ ჩამოვთვალე. Პროფესორი ბრძანდებით, ფედერაციის პრეზიდენტი ეროვნულ სახეობათა ცურვის, მსოფლიო ჩემპიონი, რეკორდსმენი, კიდე რა ვიცი, რეები შეიძლება კიდე მივიღო. Ომის ვეტერანი, ვიცეპოლკოვნიკი, სპორტის დამსახურებული მოღვაწე. Ექვსი ოქრო და ერთი ვერცხლი. Ექვსი ოქრო. Მიხარია, ესე გამდახარაც მინდოდა თქვენი მოწვევა, მაგრამ ხმელეც მე ვერ გნახე, წყალში მე ვერ შემოვდივარ ზამთარში და აი როგორც იქნა შევხვდით ერთმანეთს. Ესე ცურავდა გასავლობა. Კი ბატონო, მაგრამ მაინც და მაინც ზაფხულიდა რომ დავიწყოთ ღოჯობია, მაინც და მაინც წყალში. Კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო და რა ვიცი, ძალიან ამაყივარ მეც რომ ასე წარმატებას ჩემმა თანამემამულემ მიახსენა 6 ოქრო და 1 ვერცხლი. Არა და მეც ველოდი თქვენი. Აშკარად მე ვარ 76-ის. Იქ არის ასაკობრივი კატეგორიები. 75 პლუსში გამოვედი მე. 75 პლუსებში 200 მეტრიანებში რეგისტრაციას აღარ ატარებენ. Ამიტომ თორე ისე 9-ში უნდა ყოფილიყავი. Და ის ორი ბრასი და კროლი 200 მეტრი არ გამატარეს რეგისტრაციაში. Და ამიტომ 7 დისტანციაზე მივიღე მონაწილეობა. Ეთქობა იცოდე თქვენი მონაწილეობა შესაძლებლობები და სპეციალურად აღარ გაგატარეს, იმიტომ რომ რაღაცა 9 ოქრო რაღაც ესე იგი 76 წლის ბრძანდებით და თან მაიქ მე ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ვისაუბრეთ გაყინულ ტბაში შეგიძლიათ ცურვა და არა 1 მეტრი და მარტო ამისთვის გაგკუთვით ჯერ 1 ოქროს მედალი ჩვენგან ეს ქართველებისგან და არა მე არ დავეძებ ახლა ცურვას კი შემბირდით გასწავლდება თქვენას აქში რო ვიქნები ტბამდე მისვლა შემეძლოს და რაგეს რო გადავაგდო ცურვას არ დავეძებ ახლა გაგები და ერთი რამ აი უნდა გითხრათ რომ გამორჩეული და რაღაც განსაკუთრებულის არ მაქვს. Მართლა გეუბნებით რა. Იმიტომ რომ თვითეული თქვენთაგან, ეხლა თქვენც რომ აი ამ კალაპოტში გადმოგსვათ, რა ვთქვა და ცხოვრების ამ სტილზე დაგაწყებინოთ ისა, ხო? Აი თქვენც მიაღწევთ რაღაც შედეგები და გექნებათ წარმატება. Მხოლოდ აქ ერთადერთი არის თავარი, რა ვთქვა, თუ დაიწყებთ სირბილს ან ცურვას ან ნებისმიერ იმაში, რომ მოინდომოთ, რომ რეკორდები დაამყაროთ. Აუცილებელია გონება იყოს წინა პლანზე, იმიტომ რომ აქ სიჩქა ადაპტირება არის საჭირო ორგანიზმის იმ ახალ მდგომარეობაში. ვთქვა, აი სირბილს იწყებთ, ხო? Ის არ შეიძლება, რომ თავიდანვე რაღაც შედეგებზე იყოს. ხო, მარათონში. Ამას აი რაც უფრო ხანგრძლივია ეს პროცესი ადაპტირების, ერთი წელი, ორი წელი, აი შედეგ გები მით უფრო და აი ჯანში რომ მიდის მართლა აი მართლა სასწაულის რო არის რა შედეგებს მაშინ აღწევ და თუ აი ქართულად სულ სწრაფ დაიწყებ იმას მაშინ შეიძლება პირიქით უარყოფით ისა ამიტომ ეხლა არც მინდა რომ რაღაცნაირად გამომყონ ხომე რომ აი და დამაშორონ ჩემ ასაკობრივ და ხალხს და მეგობრებს და ამხანაგ სერიოზულად ვიძახი მე რომ ყველას შეუძლია ეს გააკეთოს უბრალოდ ცხოვრების ამ სტილს თუ აირჩევს და მოინდომებს. Ე ბატონო, რა ვიცი, ალბათ თქვენ გამოცდილი ადამიანი მზადდებით და გეთანხმებით ეს საკუთარ გამოცდილებით იცით ეს ყველაფერი და რა ვიცი, სხვათა შორის ბევრი ადამიანისთვის ეგ სტიმულია
Nu, jan s-a ghicit se s-a ghicit Da, da, imi tomat smindarom, tu atai, ce masa gobriu, armii daro, se gamocopilatru, ai ragat, ela se udzelia, da, mă uco de prom, ai ardanebden, im siberes, ardanebden, ragat sima, toro tu ce au ce vide, da, nu, da, marce vulica, da, da, bere vulica. Da, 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 nu temperatura, sa e da nu nu, civi una e coscali, ta uista. Este că 5 gradus se meti tuaris. Is arcai tu, eu că standard e psarșe, same beba, da, is arcai, arcatulian, mas soplio campionata. Trece gibrebi simat. Scoate și ori, salina sa sargebulua, da, e la surce, ura, ro, am inulcil și curva. Es rogori sari, sicit. Echla Adamianis organismit, că hoicit, ragat saptchisti naše rocaris, stilos tavi daicu asta. Echla roca inus gate hau da pire, pčasulas, organismit, stilos rom, kada irčinus tavi da, še sabami sat imunur sistemas, adzlierebs, rom, tav da suis imas, imasheba, ho, amušaebs. Și să vă amintiți, se ierte lorger sau geruca imunului sistem, zalian zlieri hteba, da. Amitom, ca te scați, bebi, antropo, bebi, ragațe, bebi, naglebia, da. Ai, ierta de tip, psihologii uri, ragați na ira, tunda dau zliu, te scați cartul imași. Andros, arari, araperi, ra, arari tuli, arari zneli. Chebaton. Da, uite, ierte, gansa cu trebuie idee să mindă, chipot, tuhen, sorieta, zorița, lico, ho? Ei, Dardaneli Srute. Dardaneli Srute o gada țuret. Da, gada țuret, helpec șecrul, manu. Hedrul ic olhuri. E otkan helpec șecrul ic. Ocebi, muhlebi, akhelebi, da, otkan, e se da marto, celit, menjit, da, pehebit, mitsura. Da, sau le-am mai. Mașina are randeri kilometri, mai sunt. Are memomicia, mașina tormeti kilometri, sam saat sa dat cu tmeci. Tormeti, rari, ca să helpeze. Araperi, tormeti, helpeze. Araperi, rari. Echla, ik. Rasla paragul, araperi, rari. Ise, helpeze, șecrul, icuruva, alien sa interesoi sari. Tkven, echla, ba, Leon Babua, ergeta și baușoba svatare, vdeho, mi-a naclia stanari, sopeli, patara. Da, ik Levan Babua, Levan Kursua, guiqveboda kho, mashin televizori da is ari kho khome da taxtse es kolkhi, ai zalia lamazi megreli, kho itsit alublis qalionits da ragatsisa da guiqveboda kholme ra bavshebi shekuchebuli viqavit khome taxtse tsamozolili kho kholme da guiqveboda da mashin moguiqva ra es khelpekh shekrul tsurvaze, khedrul ro ai etis droso da kolkhebs da iberielebs avarjishebdnen aseo. De khla rato da mere gairqva ro ai gansakutrebit chventan tken itsit 17 saukuneshi ragat sashineleba ro trialebda sakartveloshi tqetas qidva iqo mashin zalia isa da ekhla megreli katsma tu itsoda khelpekh shekruli tsurva tqet tu chaigdebden mas da anakliashi soret porti ik iqo kho ianicharebi dagriden san napirze kho es khmeletze ki iqo ususuri khelpekh shekruli magram tu muakherkhebda napirze gadagorebas da tsqalshi moxteboda mere ukve თავისუფალი იყო. Ხო და საოცარი ის არის ხო ეს აი ხელფეხს იკრავს კაცი რომ თავისუფლება მოიპოვოს ეს რა ვიცი რა რაღაც საოცარი ის არის ეს კი ბატონო მაგცურვის დროს იყო ხო რომ რაღაც ეს მაშინ ცოტა ჩვენი ქვეყნის რთულ პერიოდს დაემთხვა ხო უშუქობას რაღაც იმაზე მაგცურვის დროს შეგარქვეს რაღაც განსაკუთრებული მსოფლიო იყო mașina am ambit gadareuli, așa rău, cu atâta. Și chiar cu zragat s-a interesat de Sahelevi. Ho, nu, CNN ma, Adamiani Delfini, e zoria ta spirul și gerti de Laguna Verese, e copilul legatura, mașin, centan, sinatliari, ho, generatore, visat sconda, generatori, iman în ahada. Amdros, pen soplio și ardar cenil, cuecana, da, i s-a dat, doresc unical, visat, zalienți, gaugonari, ambavi. Nu, nu, axiene, ni da, se tipa dar patar provinciul televiziei, brogașu, că pe nahla, am fost la patar ambal, am bila. Carge, irti, asta te, chit, oamenii, da, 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 da,
ჩემთან შოუში ვეკითხები რაღაც ამე კურიოზ ხო ვერ გაიხსენებდით რაღაცა თქვენ მაგალითად შეიძლება ასეთი რამე გდო რომელ სრუტეს გაიხსენებდით ერთი ასეთი ის მახსოვს ჩემთვის რა ლაგუნა ვერესე ზიანი ამიდია ძალიან ისეთი აი კარგი ის არის და მშობლები ზემოთ არიან და პატარა ბავშვებს იქ ხო სამი აუზი არის ერთი სუბოლო რომ არის პატარა ბავშვებისთვის იქ ვარჯიშობენ ბავშვები და ის არის და მშობლები ზემოთ ესეთი სრუ არის იქ ადგანან ტრიბუნები ხო ხო და ისა უცებ აი ამ იმაში დასხო წვიმა შხაპუნა წვიმა წამოვიდა მაგარი და ერთი მშობელი ამოდი შვილო დასველდები ამა აი ისე ჩა ჩამჩა თავში ისე რა სასაული იყო მე მოგიფიქრეთ ერთი კურიოზი რა მაგალითად ასეთი რო დაიწყოთ ისტორია ხო და 2000 რაღაცა წელია 12 მიუცურავ ხელფეხ შეგრული ხო და უცებ გამეხსნა ფეხზე ეს შეგრო კინაღამ არ დავიხშ ვიღაცე ეს აგერი ბატონო სულ რამდენი მედალი გაქვთ მოგებული ანუ რა თქმა მინდა და იცი ოქროს მედლების შეგროვების გარდა ჰობი თუ გაქვთ რამე სხვა მე 2018 წელს თანამედროვე ხუჭიდის ბიატლში ეგვიპტეში ჰურგადაში ავიღე ოქროს მედალი მსოფლიო ჩემპიონი ვარ იქაც ესე იგი მე სპორტის სხვადასხვა სახეობა ისე სხვადასხვა შეიძლება თავდაბლობად ну имас мизам тра ცოტა ისა რომ მართლაც სპორტის სხვადასხვა სახეობაში ვარ როგორ გეკადრებთ მე იმიტომაც გეკითხებით ამას რომ ხო და ანუ სროლაში ცირბილში ცურვაში რა ხო ნუ რა ვიცი ჭიდაობას თუ დაამატებენ იმაში ძიგა ესე იგი ჯერჯერობით სულ 9 გზის მსოფლიო ჩემპიონი ვარ რა არის კაცო აი სხვადასხვა სახეობაში ისე ახლა ბევრი მედლები მაქვს სირბილში მარათონებში იმიტომ რომ აი თბილისის მარათონი ეხლაც ყველა რაც იმართება რა მსოფლიო რბენები რაღაცები მანდაც ჩვეულებრივ მონაწილეობ ველო შეჯიბრებებში შარშან სექტემბერში ტრიატლონში გავხდი საქართველოს ჩემპიონი ჩემასაკობრივი მასში თბილისის ზღვაზე გაიმართა ძალიან საინტერესო ადამიანები ძალები ყველა თქვენ ნიკა რა ვიცი ახლა მე სულ ხედავ ხოლმე სულ მთვრალი ხარ იმაში რა ხო სკეჩებში ხო სკეჩებში აბა ისე ახლა რა ვიცი ხო და ამ დაანები ამ დალევას თავი და ერთ ცოტა ხანს მომემაგერე ხო და მე ნახე თუ არ გახადო ჩემპიონი მე რა დავამატებ მე იმას რა ქვია ცურვის დროს დალევა ტიკი რო უნდა მოიკიდო ზურმზე ვიცურავ და ტანს რა მარათონულ ცურვებში იქ არის სხვადასხვა ისა რა მიწოდე იმიტომ რომ იქ დასალე როცა 10 კილომეტრს მიცურავ და ეს დიდი ისინია ხო იქ გზაში გაწოდებენ დასალებს ან შეიძლება ბანანის ან შოკოლადის ხო რა ცირე საკვები რა და იქ არის ახლა ისეთი იმით დაიღო და ისავლე ეგეთ სურვის დროს რომ გადაკრა რა სურვის დროს რამდენიმე ყოფილა შესაძლებელი ესე იგი რა მინდა რომ თქვა ტივტივარო ტივტივებს ხოლმე აი სანაპიროზე ხო მაგალითად ბათუმში რომ ტივტივა ტივტივებს ეგ თქვენთვის არ არის ხო თუ თქვენთვის არის იქით ბულგარეთის მხრიდან ხო და ახლა ეგ მართლა ეგრია რა იმიტომ რომ ვისაკეთ აღარ შეგვიძლია ხო ახლა ტივტივამდე ხო ნუ რავი ერთი ხელის მოსმა ერთი ხელის მოსმა არ როგორ აიცით ახლა ასაკობრივ სპორტსმენებს არელოდებიან რა მოლოდინი არ არის ასაკობრივ სპორტსმენებს რომ ეს რაღაცას გააკეთებს ხო ამიტომ ყურადღებაც ნაკლებია თქვათ იქ ფედერაცია გინდა სპორტის სამინისტრო გინდა ეგენი ნაკლებად გვაქცევენ ჩვენ ყურადღებას რა არ საინტერესო ეხლაც არავით არის სარყოფილა რა თქვათ აი ამ კუთხით და ჩემთვის დასაფასებელია ეს ხალხი ვინც ამ ასაკობრივ ხალხს არ ჩამოგწერს გესმის ამას დიდი მნიშვნელობა რას ლაპარაკობ ერი ბატონო ჩამოსაწერი რა შო ამდენი რატო გეკითხეთ ახლა და ის რა ქვია შემდეგი ტურნირი სადიმართებათ ხო მეგობრის ბავშვი ყავს მოსანათლი და ოქროს ფასი რო დავარდება ანუ თქვენ რო ჩამოხვალთ იქედან შესაბამისად რო 7 8 10 მედალი რო ჩამოგაქვთ ოქროს ფასი დაიწევს და მეც იმ დროს მომნათლავ იაპირო იქნება
Rauz, eri baton, ești aici, kidev ertchel, mă adlubam minda, adagi hadot, mobzane, visatui, kidev ertchel, ce mi simpatie, mi minda, kamo hadot, tu ani mi samartita, vedarc, mune bulor, kidev ara ertchel, ga harevta, asahelem, ce mi spune. Rauz, da, vaku, digi, eri baton, ești, beuri rame, hovicu, dizogada, da, kidev rame, spune, mi. Scalci, gznobt, zalien confortul la taus, tu ani, hoda, vidre hmelece, da. Șemdegi mixe, vă rog, ne bat, bași, ce am să rog, te-ai interviuat. Vințare. Tu a cagat în ultima zi. Ai situa, situa. Acabă vicine. Ho, cagat în ultima zi. Ai rogul gacenta, rogul gacenta. Dacă mă risat, îți mereu rugă bodiul. Balerina s-a văzut, rogă schinuli. Ce pot fi, sau da, bă? Arbi, ce fel, mers, mahles, caga, că te bine, mă gas. Aș vrea de bizgareș. Da, nu gești, ai geune, bine, Cada galahineb ma psihologie urimas. Rauci, moclet, palaberi sau că tu sunt mina ghisurot, da, ascutit, le-i sroi crevit, tu ai gândul, el o devi ghide, ce-am gadat ceva, și tu urmas, mai sroam drus, gadat ceva, mi-o cauz, da, o cross mai devi tu, ce-am zan devit, ne mi smeri, rauci, ce-am zis, rauci, rauci, arma te va mina ghisurot, dar au rogor, si tu ai sulțu, aneze ghisurot. Ai gareta, rauci, ai distubari, va tot Henry cu brașele, gata, ce-am, mi-o vreme, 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 mi-